ყველას ულოცავ მოგებას. გასაოცარი კარდი იყო ნამდვილად. UFC 300-იც კი ვერ აჯობებს, მით უმეტეს ჩვენთვის. ქართველების დომინაცია იყო. პირველ რიგში მერაბმა და ილიამ შესანიშნავი შოუ დადგეს. და დეტალურად რაც მახსოვს, ეხლა უცებ მეც ემოციებში ვარ და ვიცი თქვენ. აი რაღაც რო ორი სიტყვა თქვა. ილიამ ვოლკი, აი დიდი ტრეშ ტოკი იყო და ილია შეხვდა არასწორი ჰეითი თავიდან და არ მომწონდა ხშირად. თვალსვადევნები უყურებდი რა თქმა უნდა ყველაფერს და ვოლკმა შეაქო კიდეც რომ კარგად დადგა შოუ და კარგად გაყიდა ფაითიო. კონორს ადარებდნენ და ეს საერთოდ არ იყო საჭირო, იმიტომ რომ კონორი არ არის, კონორი არის კონორი, ილია არის ილია და ილია არის ყველაზე ერთ-ერთი გასაოცარი პროსპექტი ბოლო 5-4 წელიწადში, სადღაც 4 undefeated ჩემპიონში არის, სულ UFC-ს ისტორიაში იყო 16 დაუმარცხებელი ჩემპიონი რო გახდა და ილია ერთ-ერთი მათგანია. ვიცი რომ UFC-ს ახალგაზრდა ისტორია აქვს, თუმცა ილია ერთ-ერთი საუკეთესო ტალანტია, ვინც კი ოდესმე ყოფილა. ვოლკსაც დიდი რესპექტი გადაუხადა და პატივისცემა გამარჯვების შემდგომ და ვინც თვალს ადევნებდა და კაჟუალი და უბრალმაყურებელი არ იყო თავიდან რომ პატივისცემდა ვოლკს, ვოლკანოვსკის ეგ ჩანდა კიდეც. ილიამ მეორე რაუნდში როგორც იწინასწარმეტ ყოლა ისე მარტივად დააგდო ვოლკი, აი ბოქს საუკეთესო ბოქსერ, ბესტ ბოქსერ UFC მაქსი კი არა, ეს არის ილია. ილიამ ნამდვილად საუკეთესო სტრაიკერია, ხელებით საუკეთესო ბოქსერია. ანუ ვესტიდ მუვმენტი, არანაირი უაზრო მოძრაობა და რაღაც, ყველაფერს თავისი გამიზნული, სწრაფი, კარგი ენგლებით, კარგი კუთხეების დაჭერით და მეორე რაუნდში აშკარად ვერც კი გამოძრეოდა. ვოლკი დაიძინა. ვოლკანოვსკი არის ერთ-ერთი საუკეთესო მებრძოლი ყველა დროის. თუმცა 35 წელი მოვიდა. უკვე ან რემაჩიო მადრიდშიო, ან სადღაც უნდა იყოს, ან მადრიდში იქნება ხო, ან ესპანეთშიო, მაგრამ ჩემი აზრით ვოლკმა უნდა დაისვენოს, ეხლაც ადრე დაბრუნდა, ეგ მიზეზი არა დამარცხების რა თქმა უნდა, მაგრამ ნოკაუტის მერე დასვენება საჭიროა. რემაჩი თავი დავანებოთ, ილიას მიულოცოთ, აი ერთ-ერთი საუკეთესო სტრაიკერი, ბოქსერი, ახალგაზრდა ტალანტი, საუკეთესო მებრძოლი. კონორთან არა, კონორთან არ მინდა ვიხილო, მინდა ვიხილო, აი კარგი ბრძოლა, აი მაქსთანაც, იართანაც, აი საინტერესო იქნება. ზოგადად ვის შეხვდება და როგორ შეხვდება, ესპანეთში თუ გამართება მით უმეტეს, ესპანეთში ვფიქრობ უფრო მეტი ქართველი იქნება და უფრო მეტი, უფრო ინტერესიც იქნება UFC-ს და რაღაც პოპულარიზაციის მხრივაც საინტერესო. თუმცა აი კონორთანაც რომ იყოს, ნუ არავის ფულის წინაშე არ დავდგები მე. საინტერესოც იქნება კარგი ტრეშ ტოქიც, მაგრამ არ არის ილია უკვე ისეთი ჩემპიონია, რომ იმდენ ტრეშ ტოქი აღარ ჭირდება ინტერვიუს, რაც მისცა გამარჯვების შემდგომ ჯოს. ჯო როგანთან ინტერვიუ ერთს ერთი ისა, აი პოდკასტსაც ვიმსხილავდი, ჯო როგანთან ილიას საინტერესო იქნებოდა, დამშვიდებულად, დაწყნარებულად. კლასი იყო ყველა ვარიანტში, თავიდანვე ფაითი დაწყებან და ფაითშიც როგორც გააკეთა ყველაფერი გამიზნულად, გაწერილა, თითქოს სცენარი იყო დადგმული. ვოლკი დააძინა, აი მართლაც პირველი შოთის მერე დაიძინა ვოლკმა და აი მოველი დაისვენებს ვოლკი ცოტა ხანი მაინც რემაჩი არა, თავის ოპონენტი უნდა აირჩიოს კარგი ილიამ, რომ მერე ესპანეთშიც თავის, ანუ ესპანეთშიც კარგი იყოს, ან კარგი ბრძოლა გაიმართოს. საინტერესო იქნება თუ მოხდება ესპანეთში, დანას ჩამოვართო ხელი და იქნება უთხრა დანას იქვე, რომ ოიცი ხე ესპანეთში მივიდივართ ბიჭებიო და იმედია მართლაც იქნება ესპანეთში fight. ხო მერაბზეც რო ვთქვა, აი მერაბი არის აი შესანიშნავი ადამიანი, გასაოცარი პიროვნება, მართლაც მანქანა და რავი, ყველა სიამაყე ალბათ, ხო? მიუხედავთ იმისა, რომ ილია ახალგაზრდაა და პროსპექტია და მართლაც რომ მისახურებდა პირველი ჩემპიონი გამხდარიყო, მერაბი დიდი ხნის წინ უნდა ებრძოლა კამარზე. და შონორმალი არის უბრალოდ კლოუნი, რაშია ტენეს ეგ კამარი და ხაჩიტომაც შეიძლება მოუგოს, მაგრამ უფრო მინდა რომ ომალი მოიგოს და მერე ომალის უეჭველი მერაბი შეხვდეს და მერაბიმაც მეორე კამარი დაიმსახუროს და მეორე კამარი ჩამოიტანოს საქართველოში. გასაოცარი, აი სეხუდოსთან არ ველოდი, ანუ ვიცოდი რომ აი პრეშერი, რაც მერაბს ინტენსიობა, არ გაჩერება, კარდიო, რაც გამოარჩევს სხვა მებრძოლებისაგან. სეხუდოსაც დაჩაგრავდა და მაითი მაუსი ეხმარებოდა კემპში სეხუდოს, უთხრა რომ უფრო რთული ბრძოლა იქნება შენთვის ვიდრე აჯო. აჯო უფრო გამიზნული ფაითერია, უფრო დისტანციას
აკონტროლებს. მერაბი კი პირდაპირ კარდიო შეტევა არ გაჩერება, აი რო აიღო, ჯერთი 5 ტეიქდაუნი ქონდა ოლიმპიურ ჩემპიონთან. ოლიმპიურ ჩემპიონთან ქონდა 5 ტეიქდაუნი და ორი წონის ჩემპიონთან. აი მართლა შეუჩერებელია მერაბი კამრის ბრძოლის გარდა სხვას არ მოველი. დიდი ხნის წინ უნდა ქონოდა კამრის ბრძოლა, თუმცა რაც არ უნდა იყოს წინ კამრის ბრძოლა და უეჭველი მოიგოს. რაც არ უნდა მოხდეს წინ, მერაბი უკვე ლეგენდაა. ყველა დაფასებული ადამიანი, ყველა დაუფასებელი ადამიანი და ჩვენს მიერ ყველა დაფასებული, რადგან ყველა ვიცი და ყველა გვიყვარს ძალიან მერაბი. აი, ასაც წარმოადგენს მისი ისტორია, რაც გაიარა ამ კაცმა და ასაც მიაღწია. გასაოცარი სეხუდოს დამარცხება, აი კამარსთან ყველაზე ახლოს დგას რა, ორი ჩემპიონი, სამი ჩემპიონი დაამარცხა ყოფილი უკვე. რა შეიძლება თქვა, მართლა ქართველებმა დომინარ, აი ყველაზე მაგარი სცენარი რაც კი უნდა მომხდარიყო, ლოგიკური იყო უფრო რომ მერაბი დისიჟენში მოიგებდა სამ რაუნდში. და ილია კიდე მეორე რაუნდში ნოკაუტი, როგორც თავიდან იწინა სამეთ ყოლა, ისე გააკეთა. Ну, სეხუდოსთვის ამბობდა, რომ ანუ კარიერის დამთავრებას აპირებდა თუ მოიგებდა, მე მგონი, მაგრამ ну, შეხსნილიც ჰქონდა, მე მგონი, აი, ხელთათმანები, თუმცა ინტერვიუც არ მიცა. აი, ჯომ რამდენჯერ უნდა თქვა ჩოროგანმა, რომ ნოკაუტდება ტიპი, ანუ ინტერვიუს არ ავიღებო და ვოლკანოვსკისთან ვაინს ვივიდა და ერთთიანი ის ინტერვიუ ხო აიღო და ოკი, ვერ ფიქრობს რაღაცებს გაიძახეს, რაღაც ხვები ამოდის, ვერ ფიქრ ტიპი და დანოკაუტებული, ესე გქონია რომ კიდევ ძოვა მიდი შევა ჯოს და არტყეს. ანუ არ შეიძლება ნოკაუტის მერე ზოგადად ინტერვიუს აღება და რემატჩი რომ მოითხოვა და რაღაც, მაგრამ ვოლკანოვსკი არის ერთ-ერთი ყველა დროის საუკეთესო მებრძოლი, როგორც თქვი და რავი, ნახოთ წინ რა იქნება, საინტერესოდ გამიმართება ყველაფერი, მით უმეტეს ქართველებისათვის. ყველაზე დიდი ვარსკვლავი ხა მავალი, ნუ მე რავი დიდი ხანია, მაგრამ ხა ილია არის და ჩემპიონიც. კიდე რა ბრძოლები იყო, რომელსაც დამაინტერესა და კარგი იყო. ვითგერი და კოსტას კარგი ბრძოლა იყო. ანუ არ ნუ როგორ არ მოველოდი ორი მაგარი სტრაიკერი, კარგი ტექნიკური მებრძოლი, თან სტენდაპი, ანუ ფეხსეთგან, ანუ უფრო და ფეხზე იბრძვიან, რაც უფრო სანახაობრივია. შესანიშნავი ბრძოლა იყო. იმის მიუხედავად, რომ კოსტა დამარცხდა და ალბათ მეც ეგრე ვფიქრობდი, რომ ქულებში დამარცხდებოდა. შესანიშნავი ორივეს перформанси კარგი იყო, სანახაობრივი იყო. იმსახურებს რომ კოსტა ალბათ ჩიმაევს შეხვდება, რაც ჩაიშალა და რობი მიმსახურებს ტაიტლშიც, იმიტომ რომ თქვა კიდეც რომ 10-დან 9 შემთხვევაში დავამარცხებდი მე დუპლესო. და მჯერა კიდეც თუ ისრაელი არ შეხვდება დუპლეს, რობი იმსახურებს ნამდვილად ამ შეხვედრას და რობი ისეთი კარიერა აქვს, ისეთი დახუნძლული კარიერა აქვს, იმსახურებს რომ შეხვდეს კამარზე დუპლეს. და რეალურად დაამტკიცოს რა შეუძლია. ყველას ედგა რობი წინ, ისრაელის გარდა ყველას გადაუარა და მიდლვეიჩი, რავი, ყველაზე დაუფასე, აი მაქსი როგორც არის დაუფასებელი და მეორე ნომერი დიდი ხანი ბოკის გამო, აი ეგრე არის რობის მეორე ნომერია უკვე რამდენი ხანია და დუპლესთან რაღაც ისე წააგო რომ არავინ არ მოელოდა და ბევრი დამეთანხმება ალბათ რომ მეორე ბრძოლა უფრო საინტერესო იქნება და ეგრე მატჩი უფრო მაინტერესებს ვიდრე ისრაელის დაბრუნება. ისრაელი შეიძლება მით უმეტეს დაბრუნდეს UFC 300-ზე და ამას უფრო სხვა დროს განვიხილავ ხა. მოკლედ ვამბობ რაღაც რაღაცებს, ანუ ქართულმა ბიჭებმა გაძარცვეს UFC-ზე გამთავარი, რა ძალიან მაგარი იყო რა. გასაოცარი იყო და კიდე რა იანგარის ბრძოლა. იანგარის ბრძოლა, ან იანგარი აბრძოლეთ იმას რა ქვია. მისი ცოლის ფლობელობაზე. მისი ცოლის ყოფილთან, ან ვინმესთან რაღაც ის რო კონდეს мотиваცია, თორე აი გარბის ტიპი. Ну, წინაბრძოლაც ეგეთი იყო თუ სწორად მახსოვს. აი არ იყო სანახაობრივი ბრძოლა, დარჩენ ისე სრულად არ მინახავს, მაგრამ მახსოვს აი უყურე და აი იმდენად არ იყო, აი გამორთვაც მომინდა საერთოდ, ძალიან ცუდი იყო, გარბოდა. მაღალი ტიპია, ვიცი რიჩი აქვს, კოლბი გამოიძახა, კოლბისთან უნდა შეხვედრა. და იმის მიუხედავად, რომ კოლბი დაბერდა და რაღაც შეიძლება, აი კოლბი პატარა ბიჭი არ არის და შეიძლება რომ მოუგოს. Ну, საინტერესო იქნება. UFC 300-ის გამოცხადდება მალე. თენად განვიხილავ პოდზე კიდე აუცილებლად, მაგრამ ეხლა ეს უცებ. რაც ვფიქრობდი და მივუოცო ბიჭებს, მივუოცო თენად საქართველოს. ძალიან მაგარი კარდი იყო. ჩემთვის ეს კარდი ჯერ არ ყოფილა, რა თქმა უნდა, ვიცი რომ ბევრი თქვენგანისთვისაც არ ყოფილა. და გილოცავთ და ვილოცავ ბიჭებს, რაც თავარია.